გახსოვს ბიჭებს რომ გახევდი? მე გაკლებდი თუ? ისე რაფერ თქვა და კაი ჩათლაშკები კი ვიყავით. აბა, შენ ქართულში რომ ნიკა გარეთ BMW-ში აბღზუნებდა ის გახსოვს? მაჩ დეგენერატო. მაი ნიკა ჩემ კაცს დღემდე ჩემ ბიძაშვილი გონია. რამდენ ტატუს ვიხატავდით გახსოვს? აბა, ჩემ კაცს დღემდე ყველა დროებითები გონია. ისე იმ ნიკას BMW-ს ინიციალიც მაქვს გადახატული, მაგრამ აღარ მახსოვს. მე ვიცი სადაც დაიხატავდი მაგას. კიდე რა მახსოვს იცი? ვინც ხა აზერს რომ უყვარდი და ქირის ფულს არ იცხინებდი, არა და შენ ბინაში ცხოვრობდი. ხო და მაგ ფულით გაბეკეთა ცხვირის ოპერაცია. აგო, ის გახსოვს. ერთ ბიჭზე რომ იბნიდებოდი ერთი წელი და არ იცოდი რა მიგეწერა და მე რომ მოგაფიქრებინე, ასე მიწერე შენი შიშველი ძუძუები დევს ერთ ჯგუფში თავს უშველეო, გახსოვს? მაგრამ პასუხა შენ ავანტყოფო და დამბლოკა. უი, მასე ფატალურად დამთავრდა. ისე ამ გახსენებაზე მაშინ რომ 500 ლარი გამომართვი, აღარც დაგებრუნებია. მაგით რა გასახსენებელი იყო, რა კარგად დავიწყეთ. და მაგ 500 ლარად ახლა ერთი კონა ქინძი აღარ მოგივა. აუ, გაჩინო, ამას წინა შვილიშვილს ვეჩხუბე, მაი რა არის საყურეს წარბზე რა უნდა მეთქი. არა და ჩვენ ყველგან გვეკეთა სოცხა მზე ანათებდა და ვერ ანათებდა. ყველა გრუპში რომ ლეჟანკები ქონდა უკვე გაშლილი? მარტო ლეჟანკები? ბებო, მე და ქალთან მივდივარ. ამ შუა ღამეში რა ის დაქალი აგიტყდა? შუა დღის 4-ია ჯერ საათი. და რა მე ერთ საათში ჩაესმენება მზე და რა უნდა პატიოს ან გოგოს მაგ დროს გარეთ?